მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო და ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერებო. დღეს ჩვენ ვნახოთ ასეთი თემა. შერიგდებით თუ არა თქვენ? ეს იქნება თემა, რა თქმა უნდა, იმათთვის, ვინც ახლა შეიძლება ამ პაუზაში, ან შეიძლება დაასრულეთ ურთიერთობა, მაგრამ მაინც რაღაც გულის სიღრმეში ფიქრობთ, რომ ხო შეიძლება რომ შევრიგდეთ, ხო? მოდით ვნახოთ ახლა თქვენი სიტუაცია დღევანდელი, ხო? რა ხდება ახლა თქვენ შორის? და რა ენერგიებში ხართ თქვენ და საერთოდ გინდათ თუ არა ეს შერიგება რომ მოხდეს, ხო? და ამას ვკითხავ, რა თქმა უნდა, უკვე სხვა დასას გამოვიყენებ. ანუ ეხლა ვნახავ რა ენერგიებში იმყოფებით თქვენ. ჩვენ ეხლა ვიცით, რომ აქ რაღაცა შეიძლება პაუზა იყოს და ვკითხოთ ეხლა ჩვენ. так, თქვენ რა გინდათ, მას რა უნდა და ეხლა რა ხდება თქვენს შორის და რა თქმა უნდა, ნუ აქ წასვლა იყო უეჭველი, რაღაცა მაგა ტრანსფორმაცია, დიდი ტრანსფორმაცია იყო და აქ სხვათა შორის კაი ხანი შეიძლება არ გინახეთ თქვენ ერთმანეთი, რომ იცოდეთ, აქ იქნება თუ გუშინ დაშორდეთ, ნუ არ ვიცი. так, და ვკითხოთ ეხლა ტაროს ჩვენ, აქ ჩვენ მოკლე გაშლა გვაქვს, ვიცით, ხო? ანუ შერიგდებით თუ არა თქვენ, ავიღებთ ჩვენ პერიოდს, მოდით ეხლა მაქსიმუმ 1 თვის განმავლობაში. მოდით აი ასე ავიღოთ ჩვენ. თუ გინდათ ჩაიფიქროთ ამ თვის ბოლომდე. აი ვკითხოთ შერიგდებით თუ არა. და კიდე რა მინდა ვკითხო, იცით თქვენ ვინ ხართ მისთვის და ეს ვინ არის თქვენთვის დღეს. მოდით მაღალი ძალების ვკითხოთ. ნუ დიდი ხანი პაუზა, თან მანძილი შეიძლება გქონდეთ თქვენ. так, ესე იგი, ნუ რო ვთქვა, რომ თქვენ გოგოებო ეხლა ცუდ ენერგიებში ხართ, ვაფშე არანაირად არა. აი არანაირად. აქ გოგოს როგორი ძალიან მაგარი პოზიცია აქვს. აქ გოგო არის პოზიციაში, როცა მე მინდა რომ შვენივრად აი კარგად ვარ, ხარ დაკავებული რაღაცა ისეთი საქმით, რომელიც თქვენ პრინციპში მოგწონთ ეხლა. ანუ აქ არ ზიხარ თქვენ ისეთ ენერგიებში, რომ დაუშვათ ეხლა გლოვობ და რამე არა, იმიტომ რომ თქვენ ახლა თქვენი ქვეცნობიერია. თქვენ მე ყველაფრის კარგი ზღირსი ვარ რა, მე ნამდვილად აქ გოგომ მოიპოვა თავისი თავი, აქ გოგომ აერჩია თავისი თავი და ამიტომ აქ არის ნამდვილად თქვენ ქვეცნობიერში უკვე იცით რომ მე ვარ აი მართლა ღირსი, აი კარგი ურთიერთობის, კარგი დამოკიდებულების, აი ყველაფერს თუ რამე კარგი არის, მე ვარ მისთვის მზად. პლუს კიდე თქვენ რას ფიქრობთ ეხლა? ფიქრობთ რომ ნამდვილად ეხლა თქვენ რომ თქვა რომ აქ მაინც და მაინც რამეს აპირებთ რომ გააკეთოთ? არა, იმიტომ რომ ნახეთ, აქ თქვენ რაც ეხება სიყვარულს, მე ხო გეუბნებით, აი მის მიმართ თქვენ ფიქრობთ მაგ ადამიანზე, თქვენ გინდათ მაგ ადამიანთან რომ გქონდეთ თქვენ ურთიერთობა ნამდვილად, იმიტომ რომ აქაც მაჩვენებს მეტარო რომ კი თუ დაუშვათ რამე იქნება, მე არა ვარ თქვათ უარზე, მაგრამ აქ არის როგორი მომენტი, იცით რომ აი თითქოს გოგო ირჩევს თავის ცხოვრებას, ძალიან შეიყვარა თავისი თავი, ფიქრობს თავის მომავალზე, იცის რომ მე ძალიან ლამაზიც ვარ, მოვლილიც ვარ, თუ რამე მჭირდება მე მაგას ყველაფერი, მე თვითონაც შემიძლია ყველაფერი შევქმნა, მაგრამ შენ თუ მაგას დაინახავ და დააფასებ, კი ბატონო, მე მზად ვარ პრინციპში რომ მიგიღო შენ. ვინ არის თქვენთვის? ნუ თქვენთვის ეს ადამიანი მაინც არის ის პიროვნება, რომელიც გაძლევთ რაღაცა ემოციას. თქვენ ეს ადამიანი ჯერ ყავთ გულში და თქვენ ეს ადამიანი ჯერ გიყვართ, იმიტომ რომ ნახეთ რამხელა ემოციას გაძლევს ეს ადამიანი რა. ეს უკვე პოზიტიური თუ ნეგატიური, ეგ სხვა თემა არის, მაგრამ ის რომ მაგას აქ თქვენ ზეგავლენა, მაგრამ კარგად ხართ, აქ არ გეჯავრება, აქ ნამდვილად თქვენ არა ხართ იმაზე, რომ აი მიზიზღება და რამე არავით არ შემთხვევაში ძალიან კარგი ენერგია აქ ამ ადამიანს, აი თქვენს გულში კარგად ხართ თქვენ და თქვენ პრინციპში თუ დაუშვოთ ამ ადამიანისგან კიდევაც თქვენ, ნუ აქ ახლა არ შემიძლია არ თქვა, იმიტომ რომ საჯარო გაშლა, შეიძლება ორსულად ხართ ამ ადამიანისგან, ან ყავთ შვილები, ან გინდათ რომ მისი ცოლი იყოთ, ქვეცნობიერად თქვენ აი ასეთ ენერგიაში ხართ, რომ
კი მინდა, ნამდვილად მინდა მაგ ადამიანთან გავაგრძელო ჩემი ცხოვრება, ხო? აი მაგ შემთხვევაში, თქვენი პოზიცია ცუდი არ არის, ნამდვილად რა. ვნახოთ ეხლა თქვენ შორის რა ხდება ვნახავ. ეხლა ვნახოთ თქვენი ბიჭი, ეხლა რა ენერგიაში არის. ეხლა ნახეთ, თუ თქვენ ხართ ენერგიაში, რომელიც გვეუბნება ჩვენ, რომ გოგო ნამდვილად ბევრი რაღაცა აი თქვენ უფრო მაგარი ენერგიები გაქვთ, აი სულ მაღალი არკანები და ძალიან ძლიერი. ბიჭი არის პაჟეს ენერგიაში რა. ბიჭი არის როგორ კი მზად ვარ რომ რაღაცა გავაკეთო, ხო? მაგრამ ეხლა ეს ადამიანი რას ფიქრობს, რომ ამას შეიძლება აქვს რაღაცა ფინანსური პრობლემები. ან ფიქრობს, რომ რა შევთავაზო მაგას, თან უყურებს რაც უფრო მეტი დრო მიდის, მე რა შემიძლია გავაკეთო რა. იმიტომ რომ მაგრამ ამ დროს 24/7-ზე ფიქრობს ეს ადამიანი თქვენზე, სულ ხარ თავში, ვერ გიშვებს ექვე ცნობიერიდან, ვერაფრით ვერ გიშვებს და ამას ძალიანაც უნდა თქვენთან დაბრუნება, მაგრამ როგორ არ იცის რა, იმიტომ რომ ეხლა რა არის იცით, თქვენ მაგისტვის ხართ, როგორ იცით, აი ძალიან ისეთი თვირთი, როგორ ამხრის თვირთი იქნება ადამიანი, რომელიც ეხლა იცით რა, მაგას მივიღებ ამ ენერგიას, რატო? იმიტომ რომ აქ გოგო არის ძალიან თვითქმარი, გოგო რომელიც მართლა ვითარდება, გოგო რომელიც არის პოზიტიური, გოგო რომელიც შეიძლება თქვენ ეხმარებით სხვებსაც, უნათებს სხვებსაც გზას, გაიგეთ? თქვენ გიყვართ ხალხი, თქვენ გიყვართ განვითარება, შეიძლება ზოგმა თავისი ნიჭი გახსნა, აქ და თავის ნიჭს მიყვება. აქ ძალიან ესეთი ენერგიები გაქვს. ბიჭი არის აი ძალიან ისეთ მომენტში, რომ მაგისტვის რთულია ეს სიტუაცია, შეიძლება ფიქრობს, რომ მე კი მინდა მაგასთან, მაგრამ აი რთულია, უნდა თქვენთან მოსვლა, მაგრამ იმიტომ რომ რა არის, იცით ეს ადამიანი ეხლა შეიძლება იმასაც მაჩვენებს, რომ თქვენს გარეშე მძიმეა მისი ცხოვრება რა, ან ბევრი, აი როგორ გითხრათ, იცით, თქვენ ვინ ხართ? თქვენ ხართ ადამიანის სხვათა შორის, რომელიც მას აძლევს ენერგიას და აძლევს იმის ბიძგს, რომ ეს ადამიანი თქვათ, ეხლა რაღაც განვითარდეს თუნდაც, ხო? რაღაცას ეხმარებით, კი. თქვენ ეს ადამიანი ხართ, რომელიც მას გზას უნათებთ, მაგრამ უბრალოდ ამისთვის მძიმეა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მე აქ ვერ ვხედავ, რომ თქვათ ადამიანი ძალიან თქვათ მიდის განვითარებისკენ ან რაღაცა, ხო? აქ რაღაცა დაბრყოლებები ამ ადამიანს თვითონ თავის თავში, რომელიც არ აძლევს საშუალებას, რომ დაუშვოთ ეხლა წავიდეს წინ. და თქვენ შორის ეხლა არის როგორი მომენტი. შეიძლება თქვენ გრძნობთ თქვენ თვითონ, ნახეთ რას. ეს უკვე ნახეთ როგორი ენერგიას მაჩვენებენ, რომ შეიძლება აი დაუშვოთ როგორი მომენტი კიდე შეიძლება ყოფილიყო აქ, რომ კარგად რომ იცნოთ თქვენი სიტუაცია, რომ თქვა დაასრულეთ თქვენ რაღაცა პერიოდი, ხო? თქვენ შეიძლება თქვით, რომ არა, მე ნამდვილად არ მინდა არაფერი, მე ჩემი თავით უნდა ვიყო დაკავებული, ჩემი განვითარებით, ჩემი კარიერით და ასე შემდეგ. კი, მყავს ეს ადამიანი და სადღაც ეხლა ნამდვილად, მაგრამ თუ არა და რა ვქნა, ხო? მაგრამ მე რაღაცნაირად აი თქვენში დაიბადა ეს სურვილი, რომ აი მაინც ხო შეიძლება იყოს რამე მომავალი. აქ არ არის ის თემა, რომ თქვენ ეხლა ზიხარ და სულ მხოლოდ და მხოლოდ ფიქრობთ, არა, მასთან მინდა არა. აქ არის სიტუაცია, რომ ხო შეიძლება და აი ზუსტად ეხლა ეს ენერგია არის თქვენ შორის, რომ დაუშვოთ, თუ შეიძლება ფიქრობთ, რომ თავს ხომ არ ვიტყუებ, კი მინდა გაგრძელება, მაგრამ თავს ხომ არ ვიტყუებ, მაგრამ ამ დროს თითქოს მოემზადეთ იმისათვის, რომ უკვე გავაკეთო ეს ნაბიჯი სიყვარულისკენ, მაგრამ აქ მე არ ვიძახე იმას, რომ თქვენ დაუშვოთ ეხლა რამეს გააკეთებთ თქვენ თვითონ, არა. აქ არის რომ მაღალი ძალები, რას ნიშნავს მაღალი ძალები? ეს არის ეს ენერგია, როცა შენ თვითონ ვერ ხვდები, რატომ დაუშვოთ შენ ეხლა
ანუ ზიხარ ხო, შენთვის ხარ დაკავებული რაღაცა სიტუაცია, შენთვის ხარ რაღაცა, თქვათ, აკეთებ და უცბად ეხლა მოგივი და რაღაცა, თქვათ, აზრი, ან მოდი ვნახო მისი, თქვათ, გვერდი, ხო? ან რა ვიცი, მოდი აბა ვნახო მაგაზე გაშლა გავხსნა და ვუყურო, როცა უკვე არ გიყურებია საერთოდ არანაირი გაშლები და ფიქრობ, რომ მოიცა სადმე ცალი ეხლა მე ამ სისულელეების და აი ეგეთი რაღაცა და ეს თითქოს აი რაღაცა იმპულსი მოდის შენთან, რომ ან უცბად რაღაცა გაგიელებს რა ვიცი, აი ხო არ გვაქვს ნეტა რამე კიდე, ისე არ დავშორდით ჩვენ, რომ თქვათ, ერთმანეთს ქვები არ გვისვრია და იქნება და რაღაცა ის რა ქვია, იყოს რა სიტუაცია, აი ეგეთი იმპულსი რა. და ამასთვის ეხლა ნახეთ, ძნელი აი ძნელია მისთვის თქვენ მოუყვეს ისეთი ენერგიით, რა ენერგიაში ხართ თქვენ. აქ ახლა აქ არ გამოვრიცხავ, შეიძლება გააქვთ სხვათა შორის თქვენ სხვაობა, იმიტომ რომ აქ არის იმპერატრიცა, ხო? კი, თქვენ მასში ხედავთ იმპერატორს. რა ქვია მაგას, ხო ხედა იმპერატორი ვთქვი და ანუ იმპერატორია თქვენთვის მნიშვნელოვანია. ანუ ხედავთ მასში თქვათ მეფეს, ხო? ანუ უფრო მაღალი ვიბრაციების ადამიანს. ის ვერ ხედავს თავის თავში. ნუ ეს ხშირად არის, როცა ქალი უფრო მეც ხედავს თავის საყვარელ მამაკაცში, ვიდრე თვითონ, იმიტომ ქალები ამოძრავენ ამ ენერგიას და კაცები, ვისაც აქვს ტვინი, მაპატიეთ, ისინი მიყვებიან ამ ქალს და მე იზრდებიან და მათი ცხოვრება ძალიან მაგრად იცვლება რა. ანუ სამწუხაროდ ზოგი ამას ბლოკავს რა, აი ესეც ბლოკავს, გაიგეთ? არ აძლევს საშუალებას, რომ მოდი რა, აი მაგას ფიქრი 24 საათი უზიხართ მაგას თავში, მაგრამ ის ცდილობს რომ დაბლოკოს ეს სიტუაცია რა, იმიტომ რომ არ იცის როგორ, კი მინდა, მაგრამ რანაირად დაუშვოთ, მე გავაკეთო მაგასა ნაბიჯი, ან რა ვქნა ვაფშე საერთოდ აზზე არა რა, როგორ რანაირად გავანვითარ. ეგ არის, ნახეთ, თქვენ მესამე ენერგიაში ხართ, ეს მეორე ენერგიაში. ანუ თქვენ უკვე მაინც ერთი ნაბიჯი წინ, ყველანაირად ხართ ერთი ნაბიჯი წინ. შეიძლება სხვაობა იყოს, ნუ თქვა, ბევრისთვის იქნება ასაკობრივად, მაგრამ ზოგისთვის იქნება უბრალოდ მენტალურიც რა, განვითარების, ნუ ქალი უფრო მეც, ეხლა მაგალითად აი ნებისმიერი კურსები აიღეთ, ხო, ნებისმიერი თქვათ, აი ტრენინგები, უპრომლესობა არის კაცები წამოვლე. ქალები, მივხვდით? აი ხა მე რო ტრენინგს ვაკეთებ, ხო, არის ჩემთან სუგოგოები მოდიან და ერთი არის ჩემი მოსწავლე ბიჭი, მაგრამ ის არის უნიკალური ადამიანი, იმიტომ რომ ყველაფერში ვითარდება ეს ადამიანი და ამიტომ უნდა ეს განვითარება, გაიგეთ, მაგრამ ეს ძალიან აი ცოტა პროცენტულადაც მასე ხდება. ამიტომ ჩემო სიხარულებო, ვნახოთ ეხლა ჩვენ რას გვეტყვიან, გექნებათ თუ არა აქ. აქ უდიდესი ალბათობა არის იმისი, რომ აქ ნამდვილად გაიმარჯვებს ტრანსფორმაცია. და ტრანსფორმაცია რატომ გაიმარჯვებს? იმიტომ რომ გითხარით, აქ არის სიყვარული. სიყვარული როცა არის, ყოველთვის აქაც ეხა თასების არის აქ ტუზი. როცა სიყვარული არის, სამყარო ყოველთვის მოგცემს საშუალებას, რომ კიდე რაღაცა გააკეთოს, სანამ სიყვარული არ მოგხდება. ნუ აქ ახლა მოდით, აბა მე იცით რა მინდა ვკითხო ამას. აი გრძნობაზე კი მითხრა, რომ სულ თქვენ უზიხართ თავში, მაგრამ მაინც კიდე აბა რას გრძნობა ამ გოგოს მიმართ შენ? მიჯაჭული არის თქვენზე, ეს ადამიანი არის თავიდან ბოლომდე თქვენზე მიჯაჭული, გოგო, აი როგორც გინდა ისე მითხარით რა. ანუ მთლიანად ხართ თქვენ, ანუ უყვარ ხართ კი არა, ანუ ყველაფერი მისი ბედნიერება ტრიალებს თქვენს გარშემო. აი აქ ესეთი ენერგია არის რა. ცოტა ეგოისტი ტიპი არის, კი არ გამოვრიცხავ მაგას და მაგასაც ახლა ნამდვილად, მაგრამ სულ თქვენზე ფიქრობს რა, მაგრამ აი აქ სიტუაცია ისეთი, რომ ნამდვილად თქვენ ხართ ის ქალი, რომელიც მას აძლევს ბედნიერებას და აი აქ იქნება დიდი გამარჯვება, თქვენ მოგცემს საშუალება სამყარო, რომ შეიცვალოს სიტუაცია თქვენს ურთიერთობაში, როგორ, ნუ აგერ არის თვითონ, აგერ გამარჯვებად მოვიდა და როგორ იმოქმედებ თუ რას ეზავ შენ? ნუ აქ როგორი მომენტი, ეს ადამიანი ახლა პრინციპში ზის და ლოცულობს, რომ ღმერთო მიშველი, როგორ გამოვიდე, მარტოდ გრძნობს თავს, ძალიან ცუდად გრძნობს თავს და უნდა რომ აი როგორ და აქ ჩაერთობიან კი მაღალი ძალები ყველა ვარიანტში გზას გაუნათებენ მაგას.
გზას გაუნათებენ მაგას და მისცემენ, აქ შანსი იქნება. აქ იქნება მანძილის და პატარაობა, სწორედ ვამბობ, მაგრამ აქ ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ შანსი გექნებათ მესამე ტურზე არის მაღალი ძალებისგან და ეგ სიტუაცია, რომელიც იყო გაჩუმებული, აუცილებლად აღორძინდება, იმიტომ რომ ასეთი ქალის ნახეთ რა ქალი. ამისი დაკარგვა იქნება. მე ვფიქრობ, არა, ისე მეორე იმპერატრიცა რა. და იმიტომ ეს ადამიანი, აი, ზუსტად თქვენი ენერგია გამოიყვანს ამ ადამიანს, ანუ არ აძლევს თქვენი ენერგია ამ ადამიანის მოსვენებას, იმიტომ რომ აქ არის მთვარე. მთვარში როცა ზის ადამიანი, ესე იგი უკვე აი გონია რომ რაღაცას ალბათ მიკეთებს ეს ქალი და იმიტომ აღარ შემიძლია რა. აჰა, მიიღო თქვენი იმპერატორი, რომელიც ზის და თქვენზე ოცნებობს და ნახეთ როგორი საშინელი მდგომარეობა აქვს, იმიტომ რომ სულ თქვენ ელანდებით ამ ადამიანს, არაფერი მაგას არ აინტერესებს, არაფერი ამ სამყაროში არ აინტერესებს, მარტო ის როგორ შემიძლია ავაღდგინო ეს ურთიერთობა ამ ქალთან, მაგრამ უბრალოდ აქ ამას შიში, რომ თქვენ ალბათ არ გამოდიხართ კონტაქტზე და ფიქრობს, რომ ვაფშე მე ვჭირდები მაგას, საერთოდ ვაფშე ფიქრობს ეს ქალი ჩემზე, მშვენივრად კარგად და თავს ხომ არ ვიტყუებ მე და შეიძლება მე მიყვარს, მაგრამ მას ვუყვარ ვარ, მაგრამ ეს სიყვარული მისცემს მაგას ბიძგს და ესეც გადავა ამ სამიანში რა, რაც აქ გვაქვს, იმიტომ რომ ენდომება ეს ბედნიერება, იმიტომ რომ ეს სიტუაცია ძალიან მძიმეა მაგისტრის, მძიმე ასატანი და უნდა ეს თავისუფლება, უნდა ეს თქვენთან ერთად, აი ეს სულების ცეკვას უნდა თქვენთან ერთად, უნდა რომ იყოს თქვენთან ბედნიერად და ამიტომ რომ თქვენ ძალიან დიდი ძალა გაქვთ და მოერევით ყველა ვარიანტში, აი ეს ფიქრები, რაცა ზის მაგას თავში ეს ადამიანი აქ სული არისვენებს, აქ სული მაგას აიძულებს რა, რომ ნამდვილად მოდი ახლა ჩემო ძვირფასო, იმოქმედე, გამოდი ამ სისულელიდან, ამ სიტუაციიდან, სადაც შენ ვერაფერს ვერ აქ აიძულებენ, მაგრამ პროსტო უბრალოდ ადამიანი ახლა აქ მაღალი ძალები ყველა ვარიანტში აიძულებენ, ეს ცუდი არ არის, ნახეთ ეს აიძულებენ რომ ვამბობ, ეს არის კარგი, როცა ზოგჯერ ახლა ხონა დაეხმარონ მაღალი ძალები, ზოგჯერ კერას უგვეხმარებიან რა. თანმიტომეტეს ახლა იცით თქვენ უკვე რომ ჩვენი სიტუაციები რაც ხდება, ყველაფერი ხდება რაღაცისთვის და ახლა ზოგჯერ გოგოები გადიან გაკვეთილებს, ზოგჯერ ბიჭები გადიან გაკვეთილებს. გოგო გავიდა აქ გაკვეთილი კი არა, იმისთან ხართ რომ რა ვიცი, მე ღმერთო ჩემო. ძალიან მაგრები ხართ. ახლა ბიჭის გაკვეთილი მიდის ეთყობა აქ და ამიტომ არის ეგ დღეში, მაგრამ გაიაროს თქვენ თავი დაანებეთ მაგას და ნამდვილად გამოჩნდება ეს ადამიანი, რომ ეს ასეთი მიჯაჭული, ასეთი დამოკიდებულება ქალზე, რა გითხრათ, იმიტომ რომ რა არის, იცით, კი, ქალები ბევრია, ულამაზესები, უკარგები და ასე შემდეგ, მაგრამ მხოლოდ იმ ერთ ქალს შეუძლია, რომ თქვათ, მისცეს იმ მამაკაცს ის მდგომარეობა, სადაც ის გრძნობს თავს ბედნიერად, გამიგეთ ჩემო კარგებო და ამიტომ აი თქვენ სივრცეში ვინც არის ეს თქვენი საყვარელი ადამიანი, ამას თქვენი ენერგია ჭირდება, მაგრამ უბრალოდ ეხლა არის თვითონ ეხლა ისეთ მდგომარეობაში, რომ უნდა გაიგოს, რომ ნამდვილად ხარ თქვენ ის მე გეუბნები თქვენ, ხო? და რომ მეუბნება, მე გეუბნები. ეხლა მანაც ხონდა მიხვდეს და გაიგოს რა. ამისათვის ეს არის, რომ თქვენ გაშორებენ, ეს არის ეს მომენტი, რომ ზის ეხლა იქ და ფიქრობს და უთქვენოთ ეხლა საშინელი დღეში აგდებენ, ის მე უფიქრდება რა გავაკეთე ცუდი, რა არ გავაკეთე საერთოდ, რატო ესე ვქენი, რატო გავწელე, რატო არ ვიმოქმედე და ასე შემდეგ და უნდა ამ სიტუაციამ უნდა აიძულოს ეს ადამიანი, რომ ნამდვილად რამე უკვე ქმედება გააკეთოს თქვენსკენ. თქვენ რჩება ეხლა ამ წუთში, თქვენ არანაირი, აი რა რჩება, როგორც ხარ, არაფერი არ გააკეთო, გააგრძელე შენი საქმე, ვაფშე არაფერი არ გააკეთო. აი ხო გიყვარ შენი თავი, ხო უვლი შენ თავს, ხო ხარ აი ეს ძას, შენ ყველაფერი გააკეთე, გაიხარე, იყავი ბედნიერად და ნამდვილად აი ეს ტრანსფორმაცია გაივლის და მზეც განათდება. ეს რთული პერიოდი დასრულდება და სრულიად მოულოდნელად, რომ აღარ დაელოდები, ეს ადამიანი დაბრუნდება, იმიტომ რომ არჩევანს აკეთებს ის ადამიანი, რომ მე აღარ მინდა ვიჯდე
ამ ენერგიებში, რომელიც მე აქ არაფერს არ მაძლევს, კარგ მორჩა. აღარ მინდა ცუდად ვიკრწნო თავს, მინდა ბედნიერი ვიყო და ამიტომ ეს სიყვარული მას არ მოასვენებს. არა, იმიტომ რომ ისე პენტაკლების დედოფალი ხარ. всё, თქვენთან მოდის ეს ადამიანი და იჭირეთ ჩემო სიხარულებო.